ის თავის ჯილდოს ვერასოდეს დაიმსახურებს ვისაც არ ძალუც რომ დაიცვას მშვენიერება შვიდობა კაცში მხოლოდ მაშინ დაისადგურებს როცა ავსებს სულს სიკეთით ბედნიერება სხვა ყველაფერი ამაოა და წარმავალი ფუჭია ტანჯვა გასტუმრებაც ძველი ვალების თუ არ იწამა ერთადერთი გზა მომავალი მარადიულ სიცოცხლეში გარდაცვალების მადლობ უფალო რომ მოგვეცი ესე ქვეყანა უთვალა უფერთა და ხელი ხელ საგოგმანები იქნება შეუძლოთ ამ მიწაზეც ვიყოთ შენთანა შეცდომილ შვილთაც აგვეხილოს იქნებ თვალები Darats drogadis uprominteba Sul shentan kopna uprosul akhlos Rtoba arazdros ar momtsindeba Darts araphers vezep unaklos ხბები და უმზერ დროის კიბიდან სურს მეზია რომ შვენიერება დიდი ხანია ჩემი ლიბიდო გასცდა ყოფიერ სექსიერებას